თავდაცვის ყოფილი მინისტრი და ფინანსური პოლიციის ყოფილი ხელმძღვანელი საფრანგეთში 40-დღიან წინასწარ პატიმრობაში იმყოფება. დავით კეზერაშვილი ქალაქ ექსან პროვანსის პოლიციამ დააკავა და როგორც საფრანგეთში საქართველოს ელჩი აცხადებს, მას დღეს სასამართლომ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. Დაკავებული, ბატონ კეზერაშვილი, დავით კეზერაშვილი, ჩვენი ინფორმაციით, იგი დაკავებულია საქართველოს მხარის მოთხოვნით. Გატარდა სასამართლო პროცესი და სასამართლომ მას შეუფარდა წინასწარი პატიმრობა 40 დღის განმავლობაში. Ყოფილი მაღალჩინოსნის დაკავებაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული განცხადების მიხედვით, მის იაყვანა პარიზის და თბილისის ინტერპოლის ბიუროების თანამშრომლობის შედეგად მოხდა. Უწყების ცნობით კეზერაშვილს ბრალადედება სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის მიერ განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ქრთამის აღება, ორგანიზებული ჯგუფის მიერ საბაჟო წესების დარღვევა, განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ფულის გათეთრება და უკანონო შემოსავლის მიღება. 14 ოქტომბერს პარიზის და თბილისის ინტერპოლის ბიუროების თანამშრომლობის შედეგად საფრანგეთში საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების მიერ ძებნილი 1978 წელს დაბადებული დავით შოთაძე კეზერაშვილი დააკავეს. დავით კეზერაშვილს ბრალადედება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 328 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით, 328 მუხლის მესამე ნაწილის ექვე პუნქტით, 214 მუხლის მეორე და მეექვსე ნაწილებით, 194 მუხლის მესამე ნაწილის ადა გექვე პუნქტებით და 192 მუხლის მესამე ნაწილის ადა ბექვე პუნქტებით გათვალისწინებული დანაშაულების ჩადენა, რაც გულისხმობს სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის მიერ განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ქრთამის აღებას, ორგანიზებული ჯგუფის მიერ საბაჟო წესების დარღვევას, რამაც განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ზარალი გამოიწვია, ორგანიზებული ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ფულის გათეთრებას და უკანონო შემოსავლის მიღებას, ორგანიზებული ჯგუფის მიერ ჩადენილ დიდ რაოდენობით მითვისება გაფლანგვას. ყოფილი თავდაცვის მინისტრის საფრანგეთიდან საქართველოში ექსტრადირებაზე პროკურატურამ უკვე დაიწყო სამართლებრივი პროცედურები. საგამოძიებო უწყება შესაბამისი დოკუმენტაციით იუსტიციის სამინისტროს მიმართავს. პროკურატურის საერთაშორისო დეპარტამენტის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ კეზერაშვილის ორმაგი მოქალაქეობა მისი ექსტრადირებისთვის შემაფერხებელი ფაქტორი ვერ იქნება. ყოფილი მაღალჩინოსანი საქართველოს და ისრაელის მოქალაქეა. საერთაშორისო ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვადა არის 40 დღე, როდესაც უნდა მიეწოდოს შესაბამის კომპეტენტურ ორგანოს საექსტრადიციო მასალები. Ჩვენ ამ ვადაში უზრუნველყოფთ მასალების ფრანგული მხარისათვის მიწოდებას. Ექსტრადიციის დაუნკოლებელი გარემოება მოქალაქეების კუთხით მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც კონკრეტული ძებნილი პირი ითვლება იმ სახელმწიფოს მოქალაქედ, რომელიც იხილავს ექსტრადიციის საკითხმოცემულ შემთხვევაში საფრანგეთს. Სხვა სახელმწიფოს მოქალაქეობა სამართლებრივ თვალსაზრისით არ არის ექსტრადიციის დაუნკოლებელი გარემო. კეზერაშვილის დაკავებაზე მისი ადვოკატები კომენტარის გაკეთებას მოგვიანებით გეგმავენ, მას შემდეგ რაც გარკვეული ინფორმაციებს მოიძიებენ. ფინანსური პოლიციის ყოფილი უფროსი და თავდაცვის ექსმინისტრი ახალი მთავრობის პერიოდში საქართველოში ძებნილად მიმდინარე წლის დასაწყისიდან გამოცხადდა. მას დაუსწრებლად წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. კეზერაშვილის წინააღმდეგ საქმეები თბილისის საქალაქო სასამართლოში ახლაც განხილვის პროცესშია. პროკურატურა მას ორ ეპიზოდში ედავება, ეგრეთ წოდებული სპირტის კონტრაბანდის და ტელეკომპანია იმედის გასხვისების საქმეებზე, რომელშიც კეზერაშვილი დედაქალაქის მერთან გიგი უგულავასთან ერთად არის ბრალდებული. საფრანგეთში დავით კეზერაშვილის დაკავების მოტივზე განსხვავებული ვერსიები ვრცელდება სოციალური ქსელით. საფრანგეთში მყოფი ქართველი ჟურნალისტი გიორგი ფოფხაძე წერს, რომ კეზერაშვილი ექსან პროვანსის პოლიციამ საერთაშორისო დონის დანაშაულისთვის დააკავა. თუმცა ქართული მხარის ოფიციალური უწყებების ცნობით ყოფილი თავდაცვის მინისტრი ქართული მხარის სამართალდამცავი უწყებების მოთხოვნით აიყვანეს.